ტაძრში ახალი ერთსესოფო ჩარტვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. ბაგრატის ტაძრის რესტავრაციასთან დაკავშირებით საქართველოს საპატრიარქო კიდევ ერთ განცხადებას ავრცელებს. საპატრიარქოს საბჭომ ბაგრატის ტაძრის დასავლეთ მკლავში დამონტაჟებული ლითონის კონსტრუქციების დაშლის საკითხი კვლავ დააყენა. ტაძრის აღდგენა ადრე შეთანხმებული პროექტის მიხედვით უნდა მოხდეს. ნათქვამია, განცხადებაში ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა ითხოვეს დრო კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსთან ერთად შეჯერებული პოზიციის წარმოდგენისთვის. შემდგომი შეხვედრის თაობაზე ინფორმაცია საზოგადოებას ახლო მომავალში მიეწოდება აღნიშნულია განცხადებაში. სხდომაზე აღინიშნა, რომ ეკლესიისთვის, ისევე როგორც სახელმწიფოსთვის, ამ ტაძრის აღდგენას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რადგან ის გაერთიანებული საქართველოს სიმბოლოა. ჩვენ, რა თქმა უნდა, ისე კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ჩვენი პოზიცია და პატრიარქის ბრძანების საფუძველი, რომ უნდა შეჩერდეს იქ სამუშაოები და იქ აუცილებლად გასათვალისწინებელია ის პოზიცია, რომელიც ეკლესიას გააჩნია. ამ ეტაპზე შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, მზად არიყვნენ პასუხი გაეცათ და მათ ითხოვეს გარკვეული პერიოდი შესაბამის სტრუქტურებთან კონსულტაციებისათვის. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ჯავახეთში დარღვევა აღმოაჩინა. ახალქალაქში მოსახლეობის დიდ ნაწილს საქართველოს მოქალაქის პასპორტის, გარდა სომხეთის რესპუბლიკის პასპორტიც აქვს. ახალქალაქში ამბობენ, რომ სომხური პასპორტით მათ რუსეთის საზღვრის გადაკვეთა უადვილდებათ, მაშინ როცა ქართული პასპორტით ამის საშუალება პრაქტიკულად არ აქვთ. საქართველოს მოქმედი კანონმდებლობით კი თუ პირი სხვა ნებისმიერი ქვეყნის პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის მფლობელი ხდება, ის ავტომატურად კარგავს საქართველოს მოქალაქეობას. ჩემი კოლეგა დავით ახმედიანი რამდენიმე საათის წინ დაბრუნდა ჯავახეთში. ხეთიდან ვრცელი რეპორტაჟი ამ თემაზე ნახეთ თავარ გამოშვებაში 9 საათზე. ჩემყარო ერიგნა იმ ეტეგეს აბრუმენ რუსასთან უფა ბაშკირია. ა ვონც ქნამ გამეს დასულთ დარიენ დეგენ აბრუმ. ეს ფოხშუნენ ვიზა. Я говорю, да. Потому что еду это сами в Россию. Армянский паспорт можно ехать по კოალიცია ქართული, ოცნება, ლაშა, კურტანიძესთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. გვინდა ხელისუფლების საყურადღებოდ აღნიშნოთ, რომ კოალიცია არ საჭიროებს რაიმე ჩანაწერებს ჩვენთვის. ისედაც კარგად არის ცნობილი, რა განწყობას უფევს საჯარო სამსახურში, მათ შორის პოლიციაში. ჩვენ შეშფოთებას იწვევს პოლიციელი ლაშა კურტანიძის ბედი, რომელიც შესაძლოა თავად იყოს წინასწარ დაგეგმილი პროვოკაციის მსხვერპლი. აღნიშნული პირი და მისი ოჯახი სერიოზული საფრთხის ქვეშ დგას და მიუხედავად იმისა, რომ კოალიციას ამ საქმესთან შეხება არ აქვს, ჩვენ ვუცხადებთ ლაშა კურტანიძის ოჯახს სანადგომას და კანონით დაშვებულ ყველა ზომას მიმართავთ მათი მხარდაჭერის მიზნით. ლაშა კურტანიძის საქმე აჩვენებს, თუ როგორ ერთვება სააკაშვილის ხელისუფლება სამშობლო სამსახურში მდგარ პოლიციელებს. ნათქვამია, განცხადებაში შეხსენებს, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, რომლის მიხედვით მოქალაქე ზაზა ჭელიძემ პოლიციელი ლაშა კურტანიძე მოისყიდა და პოლიციელების განწყობების და შეხვედრების ფარული გადაღება მოსთხოვა. ბიძინა ივანიშვილი დაკისრებული ჯარიმის გადახდას არ აპირებს, რის გამოც იძულებითი აღსრულების პროცედურები იწყება. აღსრულების ეროვნულ ბიუროში თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ გაცემული ორი სააღსრულებო ფურცელი უკვე შევიდა. სააღსრულებლო ორგანოში განმარტავენ, რომ პირველ ეტაპზე ბიძინა ივანიშვილს გააფრთხილებენ 7 დღის ვადაში მოახდინოს გადაწყვეტილების ნებაყოფილობით შესრულება, რომლის გასვლის შემდეგ იწყება იძულებით აღსრულების კონკრეტული პროცედურები. ბიძინა ივანიშვილს სასამართლოს მიერ დაკისრებული ჯარიმის გადასახდელად ვადა გუშინა მოეწურა. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ივანიშვილი ჯამში 74.325.065 ლარი დაჯარიმდა. ჩვენ დავალოდებით რა ნაბიჯებს გადადგამს შესაბამისი სამსახურები, რას მოიმოქმედებენ ისინი ამ უკანონო სასამართლო გადაწყვეტილების შემდგომ და შესაბამისად ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას, როგორი უნდა იყოს ჩვენი მხრიდან პასუხი და რეაგირება მათ ქმედებებზე. ამ დროისთვის ჯერ ჩვენ არ ჩაგბარებია ოფიციალურად არანაირი დოკუმენტი საახსრულებო პროცედურის დაწყებასთან დაკავშირებით. ფონდი კომადი მეტროპოლიტენიდან გათავისუფლებულ პოლიციის 50-მდე თანამშრომელს დახმარებას თავაზობს. პატრულის ყოფილი თანამშრომლები ყვებიან, რომ ისინი შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის დეპარტამენტის უფროსმა დაიბარა და პატაკის დაწერა მოსთხოვა. ხელმძღვანელი მათ დაწინაურებას პირდებოდა, სინამდვილეში კი სამსახურიდან ყველა გაათავისუფლა. უმუშევრად დარჩენილი პატრულის თანამშრომლები ამბობენ, რომ ისინი პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლეს და საერთაშორისო საზოგადოებას რეაგირებისკენ მოუწოდებენ. სწორედ დღეს
ჩვენ ფონდ კომაქს მოგმართეს ამ ადამიანებს, რომლებიც არიან მართლაც ხელისუფლებისგან რეპრესირებულნი. ყველა ამ ადამიანების უკან დგანან ოჯახები, მცირეწლოვანი შვილებით, ასაკოვანი მშობლებით. ჩვენ აუცილებლად ფონდი კომაგი გაუწევს დახმარებას ყველა ასეთ ადამიანს, რომელიც იქნება ხელისუფლების მხრიდან რეპრესირებული. ჩვენ ვითხოვთ ერთადერთს, მთელ დიპლომატიურ კორპუსს მიმართავთ ამერიკის ელჩ საქართველოში, მაქსიმალურად დაიცვან ჩვენი უფლებები. დღეს თითოეული ჩვენთაგანი ვართ პოლიტიკურად დევნილი ხალხი. ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლებთან შეხვედრიდან ტიესპრესის ჟურნალისტი ძალის გამოყენებით გამოვარდეს გუშინ რესტორან ლაზორში. პარლამენტის ვიცესპიკერი მიხეილ მაჭავარიანი ამომრჩევლებს ხდებოდა. ეკა ალფაიძე იხსენებს, რომ შეხვედრის პირველი ნაწილს იგი მხოლოდ იმის გამო დაასწრეს, რომ მისი პროფესია ვერ გაარკვიეს. როგორც შესვენებაზე გამოსულ მიხეილ მაჭავარიანს რამდენიმე კითხვა დაუსვა მისთვის შეხვედრის დარბაზის ჯარი დაიხურა. რასთან დაკავშირებით არის დახურული შეხვედრა? პარტიასთან დაკავშირებით. თქვენ ბრძანდებით ის მიყვარი და ვი? პარტიასთან ბრძანდებით. ქართველთა გიორგი. ხო, ესე დაკავშირებით. რატო აქ მინდა რომ ვიდგე? რატო? დაკავშირებულია ეს სამართლის. კიბეც? ვი, კიბეც. ვითხარ, მაჩვენე დოკუმენტი რომ კიბეც დაიქირაო. მე მგონი დარბაზს ქირაობენ და არა კიბეც. როგორც კი გაიგეს, ანუ შესვენებად რომ მე ვიყავი ჟურნალისტი, აღარ მომწეს მეორე შეხვედრის უფლება, უკვე შესული ვიყავი. უცბად შემომერწნენ გარს ჩემთვის უცხოები მამაკაცები, მითხრეს რომ იყვნენ ნაციონალური მოძრაობიდან, კერძოდ სამგორის ოფისიდან და ხელისწვრით გამომაგდეს ჯერ დარბაზიდან, შემდეგ ფოიედანაც. პირველი პრობლემა არის ის, რომ შეხვედრები არის დახურული მედიისთვის და საზოგადოების იმ ნაწილმა, რომელიც შეხვედრებს არ ესწრება, არ იცის რაზე ამ შეხვედრებზე საუბარი. და მეორე პრობლემა არის ის, რომ ოდესაც ფარული ჩანაწერი გამოიტანეს ერთ-ერთი ასეთ შეხვედრისგან, აღმოჩნდა რომ ეს არის აბსოლუტურად კრიმინალური სქემა, რითიც ნაციონალური მოძრაობა აგროვებს თავის მხარდამჭერებს. ეს იყო პირდაპირ ძალადობა ჟურნალისტზე, როცა მას ხელისკვრით და ფიზიკური ძალადობით მოთხოვეს საჯარო შეხვედრის ადგილის დატოვება. კურიაში სტიქით მიყენებულ ზარალსითვლიან ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას მხოლოდ ზარალის დაზუსტების შემდეგ დაეხმარება. ზარალის დათვლა სავარაუდოდ ერთი კვირა ჭირდება, წყალდიდობის შედეგად ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში დაზიანდა სოფლებთან დამაკავშირებელი გზები, წყალმა წაიღო საცალფეხო ხიდები. დატბორილია საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები, უკვე ორი დღეა მოსახლეობა კარმიდამო საკუთარი ძალებით ასუფთავებს. ზარალი ფრინველი და გვიხრჩო, მე წაიყო და ბოსტანი ახლა კარტოფილია, ხახვია, მოთხილია, ზაბურებია და გლიჯილია და დასველებული და რაიგია ლოგინები დასველდა. ადგილმოწერო აპირებს რომ ამ უახლოებს დღეებში ჩემო კარგო, ალბათ ეს ყველაფერი აღმოქნას, რომ მისასვლელი გზე გაკეთდეს პირველ რიგში მისასვლელი გზები და გაიზმინდოს რაფერს ვქოთ ახლა რომ ნიაღმარმა შევიდა და შეიტანა ეს გუბეებიდან დაგროვილი ტალახი რამე, ემის გაწმენდის სამუშაოს აპირებენ. ალბათ ამ კვირაში მაინც ასე იყო თქმული. ირაკლი ალასანია სენატში აფხაზეთის ომის ვეტერანებს და ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე ალასანიამ ვეტერანებს ქართული ოცნების გერბები გააცნო და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში პენსიების დაზრდას და სოციალური შეღავათების დაწესებას დაპირდა. ალასანიას განცხადებით ხელისუფლება ვეტერანებს არასათანადოდ აფასებს. ალასანიამ ყოფილ მებრძოლებთან ერთად აფხაზეთის ომში დაღუპულთა მემორიალი და ჟური შარტავას ძეგლი მოინახულა და მათთან ერთად ყვავილებით შეამკო. ქართული ოცნება სწორედ ამ ვალდებულებას იღებს თავის თავზე. საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც ჯერ კიდევ წლინახევრის წინ მოამზადა ჩვენმა პარტიამ და რომელსაც რა თქმა უნდა იმ დროს არ დაუჭირა მხარი ნაციონალურმა მოძრაობამ პარლამენტში, გატანილი იქნება პირველივე შესაძლებლობისთანავე ახალი მრავალპარტიული და დაბალანსებული პარლამენტის არჩევის შემდეგ. დღეს რუსთავში პრეზიდენტმა ახალი საცურაო კომპლექსი არენა გახსნა და იმავე სახელწოდების აკვაპარკის მშენებლობას ჩაუყარა. საფუძველი პრეზიდენტის ინიციატივით წარჩინებული მოსწავლეები და სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილები აუზის უფასო აბონემენტს მიიღებენ. გარკვეული შეღავათებით იცარდებლებენ სტუდენტები და პედაგოგები. აუზი ყველა ტიპის მომხმარებელზეა დათვლილი, თუმცა მოსახლეობის აზრით ფასები საკმაოდ მაღალია და ჩვეულებრივი მოქალაქეები აუზის იცარდებლობას ვერ შეძლებენ. მე რო გავხდი პრეზიდენტ საქართველოში, იყო ერთადერთია მოქმედი აუცი ლაგუნა ვერაზე. მე ესე იგი რამდენიმე აუცი მაგათ ჩემ ბავშვობაში დავდიოდი, საერთოდ იმის მაგათ კორპუსები ააშენეს, დაჩენ მოხურეს,
ვაკისაუში მაშინ ისინი ხო საერთოდ რაღაცა დელფინარიუმ გააკეთეს და მე საერთოდ დახურული იყო. მე დაიწყო აუზმა გაცმა. პირველი 2-3 გაიხსნა, რა თქმა უნდა, თბილისის ცენტრში იყო ისეთი უბნებში და ძალიან ძვირი იყო რა. სოციალო უზრუნყოფელ მოკლებულ ბავშვებსაც უფასოდ აქვს და შემდეგ კატეგორიებს ესენი არიან პედაგოგები, ესენი არიან ტოლულები, აქვთ 50%-იანი დაკავშირება ეგრეთვე სტუდენტებს. გახსენეთ კი, მაგრამ ფასით არა ვარ თქმაყოფილი. ძვირია და იმიტომ. დღეში ყოფილი საბავშვო ბაღის ტერიტორიაზე დევნილები წელიწადზე მეტია ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის გარეშე ცხოვრობენ. ელექტროენერგიაზე 3600 ლარიანი დავალიანება სოციალურად დაუცველ ოჯახებს მას შემდეგ დაერიცხათ, რაც სახელმწიფო მათთვის გადასახადის დაფარვა შეწყვიტა. აქ მცხოვრები ოჯახები 2008 წელს ტოდორის ხეობიდან დევნილები არიან. ოჯახები დავალიანების რამდენიმე თვეზე გადანაწილებას ითხოვენ, თუმცა უარი მიიღეს. როგორია სანთლის შურზე ცხოვრება ქვეყანაში, სადაც ელექტროენერგიის პრობლემა წარსულს ჩაბარდა. ლების ყოველდღიური ცხოვრება ნახეთ მთავარ გამოშვებაში. მაგისტრის საშუალება აღარ აქვს. თუ გადაიხადოთ და ვარქ ისე. საჭმო დაკაკეთებ. ვაკეთებ თამაზი, არის პატარაკ დაისპავოდი გვაქვს და აუტეით მაგას რომ მეც ერთი პირა უფოთნის. გაზი ჩვენ არ აღვა, შოკი ჩვენ არ აღვა, ტელევიზორი ჩვენ არ უყურებთ, მაცი ვარი ჩვენ არ აღვა, უთო ჩვენ არ აღვა. შეიძლება ასე ცხოვრება. მე უკვე ერთი წელი გახდა რა, მაისში გახდა ერთი წელი, ვარ თუ შუქოთ. სახალხო კრების წარმომადგენლებს ლუკა კურტანიძეს, სოსო ჯაჭვლიანს, დიაბურჯანაძეს და დონა რაფრინდაშვილს ქართული ოცნების ლიდერ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრას ორთ კურტანიძეს განცხადებით საარჩევნო და ქართული ოცნებისა და სახალხო კრების თანამშრომლობის კონკრეტული ფორმატი პირადად ივანიშვილთან შეხვედრაზე უნდა გადაწყდეს. მისივე განმარტებით პირადად მზადაა ქართულ ოცნებასთან ნებისმიერ ფორმატში თანამშრომლობისთვის, მათ შორის საჭიროების შემთხვევაში მაჟორიტარ კანდიდატათა სიყაროს რენჯი თუკიას ქვეყანას დაჭირდება. თავის მხრივ კოალიცია ქართული ოცნება მზადყოფს ეს გამოთქვამ სურვილის შემთხვევაში მათი რიგებიდან სახალხო კრების წარმომადგენლებმა კურტანიძემ და ჯაჭვლიანმა ტენჯი მაჟორიტარ კანდიდატებად იყარონ. ბიძინა ივანიშვილის სახით დღეს არის ეროვნული ლიდერი. ჩვენ ამ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, მისი საქმეები, გაკეთებული საქმეებიდან გამომდინარე, მისი ასე თქვა ეროვნული ღირებულებებიდან გამომდინარე მხოლოდ მივესალმებით და მზადავართ კონკრეტული საუბრისთვის. Ну თუ თქვა ერთიანი ოპოზიციური ფრონტის ჩამოყალიბება ვერ მოხერხდება სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო, თუ ვერ მოხერხდება, მაშინ შეიქმნას ერთიანი ოპოზიციური საკოორდინაციო საბჭო, რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშალოთ, ერთმანეთთან გარკვევას ნაკლებით რომ მოვანდომოთ და მოვანდომოთ ბრძოლას მოძალადე ხელისუფლების ძინავთი. პარტია თავისუფალმა საქართველოს ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად იურისტი რამინ პაპიძე დაასახელა. შეხსენებთ, პაპიძემ საადვოკატო საქმიანობაზე უარი გასულ კვირას განაცხადა. კახა კუკავა ქართულ ოცნებას და სხვა ოპოზიციურ ძალებს ინტერპარტიულ პრაიმერს თავაზობს. კუკავა აცხადებს, რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში მზად არის ითანამშრომლოს ყველა ოპოზიციურ პარტიასთან, მათ შორის იდეოლოგიურ სხვაობის მქონე ძალებთანაც. ახალი საქართველოს კანდიდატი ბათუმის საარჩევნო ოლქში საქართველოს პარლამენტის არჩევნებში იქნება ბატონი რამინ პაპიძე. თუ ოპოზიცია ვერ შეძლებს ერთიანი კანდიდატების რეგისტრირებას საარჩევნო ოლქებში, მაშინ 73 ოლქიდან მინიმუმ 50-ს მოიგებს ნაციონალური მოძრაობა და ჯამში ყველა ოპოზიციური პარტია დარჩება წაგებული. ხარდაჭერის შემთხვევაში და გამარჯვების შემთხვევაში ამარჩევნებში ვიბრძოლო სამართლიანი დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლების შექმნისთვის, თითოეული ადამიანის უფლებების დაცვისთვის ამ ქვეყანაში და რა თქმა უნდა, რომ ერთხელ და სამუდამოდ დამკვიდრდეს საქართველოსი პარლამენტარიზმი. ნაციონალური მოძრაობა წინასაარჩევნო კამპანიაში ყველა სეგმენტს რთავს. მეცხრე არხის მიერ მოპოვებული ინფორმაციით რუსთავის სკოლების დირექტორების სხვა საჯარო მოხელეებთან ერთად ჩაქვის სასტუმრო კომპლექს ოაზისში ნაციონალური მოძრაობის სამდღიან პარტიულ ღონისძიებაზე იმყოფებიან. ნაციონალური მოძრაობა არ მალავს, რომ გზავრობისა და სამდღიანი მასპინძლობის ხარჯებს პარტიული ყულაბა დაიღებს. რამდენად იკვეთება დანაშაულის დეტალები და მოდის თუ არა წინააღმდეგობაში ეს ყველაფერი საარჩევნო კოდექსთან? დეტალები მეცხრე არხის მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. არის ხაბატანი რა კურსი არის? სად არის და აი კონკრეტულად ახლა ის ამწუთეს არ ვიცი. ბავშვებს გაყვათ? არა, არა, ბავშვებს არა, დირექტორები არიან. დირექტორები. როდის ჩამოვარო რა შეხვედრა მინდოდა? ხო, უკვე უნდა იყოს წესით.
ახალი კერა ორდღიანზე არის ანიკენი. ორდღიანზე არია, ხო, ხო. მიწა. სემინარზე არ არის. ეგუდი გოდის კვეტონ, მაგრამ როდის ამავე შეხვედრა მინდა. კი ბატონო, ის არის დირექციის. აქ არის ყველა ის ადამიანი. ყველა საჯარო პირიც შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს ჩვეულებრივი მოქალაქე, ანუ არიან და ეს არის ჩვეულებრივი პარტიული ღონისძიება. ჩვენ მუშაობთ კანონმდებლობის შესაბამისად, ჩვენ ყველა საბუთი კონტროლის პალატაში წარდგენილი გვაქვს, ან გვექნება, ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება ჩაქვის კომპლექსთან, მანამდეც იყო ტრენინგი უბრალოდ თქვენ გამოგეპარათ და ეს მეორე ეტაპი ამ ტრენინგების. ყველა ადამიანი, ვინც საჯარო მოსამსახურეა კანონმდებლობის შესაბამისად, ამ დღეს ისინი მათ აღებული აქვს უფასო შეხვედრა. ისინი არ აიღებენ სამსახურში ხელფას. ისინი არიან ჩვენი პარტიის აქტივისტები და კანონის შესაბამისად არასამუშაო დროს მათ შეუძლიათ იმუშაონ პარტიულ აქტივობაზე. ლალი მაროშკინა მორიც სკანდალში დაეხვა კონფლიქტების მოგვარების საკითხებში მინისტრის ყოფილმა მოადგილემ ამჯერად ქსენოფობიური განცხადებები დააკეთა ქსენოფობიაში გადაზრდილი საქმიანი კონფლიქტი ნახეთ 9-ზე ახალ ამბებში. გვაკოცეთ ტრაგზე ეგვიპტელებო დავწერე, ოღონდ ცხადია გაზეთანითი მნიშვნელობით, იმიტომ მე ძალიან ძვირად მიღირს ჩემი უკანა ნაწილი. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის საკუთარ ვებგვერდზე ტრაფიკინგის შესახებ 2012 წლის ანდარიშს აქვეყნებს 196 ქვეყანას შორის საქართველოს მოხდა. ანდარიშის მიხედვით საქართველო არის ქალების სექსუალური ტრაფიკინგის და კაცების და ქალების იძულებითი სამუშაოს განმახორციელებელი ქვეყანა, წყაროც და ტრანზიტიც. ანდარიშის მიხედვით ქალები და გოგონები სექსუალური ტრაფიკინგის მსხვერპლნი არიან როგორც თავად ქვეყანაში, ასევე თურქეთსა და არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში. ასევე იყო შემთხვევები, როდესაც საქართველოში უზბეკეთიდან და შესაძლოა სხვა ქვეყნებიდანაც ჩამოყვანილი გოგონები იძულებით პროსტიტუციაში ჩააბეს, კერძოდ საუნებში, სტრიპტის კლუბებსა და სასტუმროებში. ქართველები იძულებითი მუშაობის მსხვერპლი არიან რუსეთში, თურქეთსა და სხვა ქვეყნებში. შეერთებული შტატები საქართველოს მთავრობას რეკომენდაციას აძლევს მოხდეს გაკონტროლება საზღვრებს და გამოიძიონ და დაისაჯონ ის პირები, ვინც ტრაფიკინგს ახორციელებს. თვითმკვლელობის მცდელობა საქართველოს ბანკის წინ დია ხამაშურიძეს. ბანკისგან 1,300,000 ლარი სესხი ჰქონდა აღებული, 1,200,000 მან უკვე გადაიხადა ლეიბორისტულმა პარტიამ და დია ხამაშურიძის ოჯახის წევრებმა. საქართველოს ბანკის ცენტრალური ოფისის წინ არცია გამართეს და ბალის გადავადება მოითხოვეს. მათი განცხადებით ბანკმა უკვე მიითვისა მათი ბინები თბილისსა და ქუთაისში, ასევე ის ფართები, რომლის გამოც სესხი ჰქონდათ გამოტანილი. ბანკის ბალი ხამაშურიძეების ოჯახს თითქმის დაფარული აქვს. სააკაშვილის კონტროლ ქვეშ ყოფი ბანკები, აი ერთ-ერთი საქართველოს ბანკია, რომლის ხელმძღვანელიც არის ქვეყნის პრემიერის ძმა, ბატონი გილაური. სულს ხდის საქართველოს მოსახლეობას თავისი ყაჩაღობით, რეკეტით, მევახშეობით. ფაქტიურად ადამიანებს გამოტანილი კრედიტი დახურული აქვთ, მაგრამ მაინც მთლიანად ანგარიშობენ კრედიტს. წაართვის ყველაფერი, სახლი, კარი, ის ქონება, რომლისთვისაც გამოიტანეს კრედიტი. ყველა ქონება ქუთაისში მდებარეობს, ქალაქის ცენტრალური ადგილია ყველა. ქუთაისში თავის ვიტყვი, რომ შენება ის ქონებები, ჩემი გაკეთებული, გარემონტებული ქონები, ერთ ბინა მქონდა თბილისში, ორი ბინა, გაერთიანებული, მე და მაგათ იპოთეკით ატვირთული. ოთხი ქონება გაცხრისებული მაქვს, თანხა შეტანილია ბანკში, სამი აქედან ბანკს გადაუფორმე და შემდეგ შეიტანეს აღწურებაში. ყველა საცხოვრებელი სახლის გარეშე, ჩემი მეგობრის პარტიდან, რომელიც გავყიდე, იპოთეკი დაკეთებული გაიგდა, მათ დედა რომ კრედიტი თანხას მაგდა რომ კრედიტი არ დამრღვეულდა. რა ვიცი, ყველა საშუალება, ყველა იგი, ვინც ჩემი მეგობრები არიან, ის მეხმარება ამ კრედიტის დაფარვაში. ჩემი უფლებაა ვიცოდე. ამ ლოზუნგით 21 ივნის 3 საათზე თბილისში საყვირების აქცია გაიმართება კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულმა მოძრაობამ. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ ცენტრთან აქცია გამართა და ეროვნული ცენტრის გადაწყვეტილებები გააპროტესტა. ახალგაზრდები კომუნიკაციების ეროვნულ ცენტრს მოუწოდებენ ჩადრნენ ხალხის სამსახურში და ყველა მედია საშუალებას თანაბრად ქონდეს ინფორმაციის მიწოდების საშუალება. როდეს დაწესებულება არის, რომელიც ერთ პიროვნულ გადაწყვეტილებებს იღებს და არ აძლევს სხვა ალტერნატიულ მედია საშუალებას გამოხატონ და მიაწოდონ ხალხს ობიექტური ინფორმაცია. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ირაკლი ჩიქოვანი, მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე, იყოს ჩადგეს ხალხის სამსახურში და არ შეასრულოს მიხეილ სააკაშვილის დაკვეთებს. ჩვენი პროტესტი არის ძალიან სახი და ძალიან კაპიო, რომელიც შეგვიძლია ამ ადამიანებმა ბოლშევიკური გადაწყვეტილებების გაფორმება და ვითომდა სიტყვის და დემოკრატიის განვითარებისთვის საქართველოში მსგავს ტიპის გადაწყვეტილებების მიღება.
ეთერში ახალი 625-ში მიმდინარე მოვლენები თავდასხმა ბანჯზე ტულუზაში შეერღებული მამაკაცი, რომელიც თავს ალ-ქაიდას წევრს უწოდებს, ბანჯში შეიჭრა და 4 ადამიანი მძევლად დაიყვანა, თუმცა მოგვიანებით ერთ-ერთი მათგანი გაათავისუფლა. მძევალთა შორისაა ბანჯის დირექტორიც. თავდასხმის მოტივზე ფრანგულ მედიაში სხვადასხვა ვერსია ვრცელდება. ერთის თანახმად, ბოროტმოქმედის პეცრაზმის იმ წარმომადგენლებთან ითხოვ შეხვედრას, რომლებიც 2 თვის წინ ტულუზაში ტერორისტ მოჰამედ მერას წინააღმდეგ სპეცოპერაციაში მონაწილეობდნენ. მეორე ვერსიით კი ადგილიაქვს ბანკის ტაძრის მცდელობას. ბანკის ტერიტორია ამდრომდე სამართალდამცველების ალყაშია. პოლიცია ცდილობს დაადრინოს თავდამსხმელის კავშირი ალ-ქაიდასთან. ოფიციალური ლონდონი ევრო 2012-ის მეოთხე ფინალს ბოიკოტს უცხადებს. დიდი ბრიტანეთის მთავრობის წევრები კვირას კიევში ინგლისისა და იტალიის ეროვნული ნაკრებების მატჩს არ დაესწრებიან. პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციის ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ გადაწყვეტილება უკრაინაში შერჩევითი მართლმსაჯულებისა და კანონის უზენაესობის უგულვებელ ყოფას უკავშირდება. შეთანხმება მიღწეულია საბერძნეთში საპარლამენტო კოალიცია ახალ მთავრობას ჩამოაყალიბებს. ხანგრძლივი მოლაპარაკებების შემდეგ ახალი დემოკრატები, პასოკი და მემარცხენე დემოკრატიული პარტია საერთო პოზიციებზე შეჯერდნენ. 223 დღიანი სამთავრობო კრიზისი დასასრულს უახლოვდება. კონსტიტუციის მიხედვით გამარჯვებული პარტიის ლიდერი ანტონი სამარასი საბერძნეთის პრეზიდენტს ახალი მთავრობის შემადგენლობას წარუდგენს. საბერძნეთს მთავრობა ჰყავს. ეს იქნება ძლიერი ხელისუფლება, რომელიც საჭიროების მიხედვით ყველაფერს გააკეთებს. ახალი დემოკრატები, მემარცხენე დემოკრატები და ჩვენი პარტია ვიღებთ პასუხისგებლობას და კრიზისის დასაძლევად მუშაობას ვიწყებთ. ჩვენ ვაცნობიერებთ, როგორ უნდა მოახერხოთ ამოცანის გადაწყვეტა. სანამ კოალიცია მთავრობის ჩამოყალიბება ზეიმობს, ათენში ათასობით ადამიანი პურის უფასოდ მისაღებად გრძელ რიგებში დგას. ეკონომიკურად შეჭირებული და უმუშევარი მოსახლეობის დასახმარებლად გაერთიანებული ფერმერები ხალხს პურს უსასყიდლოდ ურიგებენ. კრიზისის გამო საბერძნეთში მოსახლეობის თითქმის 23% უმუშევარია, 20% კი სიღარიბეში ცხოვრობს. ეს ადამიანები წლების განმავლობაში ჩვენი კლიენტები იყვნენ. ახლა მათ პურის ხიდვა აღარ შეუძლიათ. ამიტომ სოლიდარობას ვუცხადებთ და დახმარებას ვთავაზობთ. ეს ძალიან კარგი მაგალითია, თუ როგორ უნდა დაეხმაროს ხალხი ერთმანეთს. მოსკოვში კრემლის მოწინააღმდეგე ორგანიზაციის ფოხი რაიოთის წევრები დააკავეს. მიზეზი თებერვალში მომხდარი ინციდენტი გახდა. ბანჯგრუპმა მაცხოვრის სახელობის ტაძარში წარმოდგენა გამართა. ჯგუფის წევრები საკურთხეველთან ამბიონზე აიჭრნენ და ცეკვა დაიწყეს. დაკავებულებს შიწვიანი პატიმრობა ემუქრებათ. ეპატაჟური წარმოდგენებით ფოხი რაიოთი პუტინის მმართველობას აპროტესტებს. დღეს პრაღაში ორგანიზაციის წევრებმა კრემლის წინააღმდეგ თეატრალიზებული აქცია მოაწყეს. სამხრეთ კორეაში ტაქსის მძღოლები დაიფიცნენ. ისინი საწოლზე მაღალ ფასებს აპროტესტებენ. სეულის ქუჩებში მასშტაბურ საპროტესტო მძღოლობას 30,000-ზე მეტი მძღოლი შეუერთდა. დემონსტრანტების თქმით, საწოლის ბაზარზე მონოპოლია ბოლო 4 წლის განმავლობაში ფასების 50%-ით ზრდა გამოიწვია. ტაქსისტები უკმაყოფილოები არიან თავიანთი სტატუსითაც, მათი თქმით, იმის გამო, რომ ტაქსი საზოგადოებრივი ტრანსპორტის კატეგორიაში არ შედის. ავტობუსის მძღოლებს მათზე მეტი პრივილეგია აქვთ. ქვეყნის მასშტაბით 22 მილიონი ტაქსის მძღოლია გაფიცული. რამდენიმე წუთის წინ საქართველოში დაბრუნდა ვალერია შეუკაშვილი. ქართველმა პიანისტმა გერმანიაში ბადენ-ვურტემბერგში გამართულ საერთაშორისო კონკურსზე გრან-პრი მოიპოვა. კონკურსი ორ ეტაპს მოიცავდა. პირველი ტურში 67 მუსიკოსი მონაწილეობდა, მეორე ტურში კი მხოლოდ 8 ფინალისტი გადავიდა. ქართველმა პიანისტმა ბრამსი, შოპენი, სტარლატის, მუსოფსკის, მოცარტის, შუბერტის და სხვა კლასიკოს და ნაწარმოებები შეასრულა. ბადენ-ვურტემბერგის კონკურსის ორგანიზატორების მიერ უკვე დაგეგმილია მრავალი საერთაშორისო კონკურსი თუ კონცერტი, რომლის საპატიო წევრი და მონაწილე 2012 წელს ვალერიან შიუკაშვილი იქნება. მინდა აღნიშნო, რომ ეს არის ჩემი მე-12 პრემია, აქედან მე-9 გრან-პრი, აქედან გამომდინარე, ჩემთვის ძალიან გასახარი არის და ძალიან პასუხისგებლო. განსხვავდება ყველა სხვა არსებული კონკურსებისაგან იმით, რომ მასში მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა საერთაშორისო კონკურსების გამარჯვებულები, მხოლოდ პირველი პრემიების მფლობელები და შესაბამისად კონკურსის დონე ძალზედ მაღალია და ეს პროფესიონალური თვალსაზრისით ძალზედ მნიშვნელოვანია. ეს იყო ბოლო ინფორმაცია დღის მთავარი თემები. ნახეთ 9:00-ზე მთავარ გამოშვებაში. მადლობა, რომ გიყურეთ.